ამიტომ ჩვენ პირდაპირი აკრძალვითი ნორმა გვაქვს ჩაწერილი, რომ ოფშორულ ზონაში რეგისტრირებულ იურიდიულ პირს არ ექნება უფლება იყოს მაუწყებლის წილის მფლობელი. გასაგებია, ანუ საკმაოდ მარტივად ძალიან მარტივად. ბატონო ვახტანგ, რაც შეეხება ინფორმაციის მოპოვების პრობლემებს, რომლებიც მუდმივად გვაქვს განსაკუთრებით ჟურნალისტებს. თუმცა დღევანდელი კანონმდებლობა ამას არ რეგულირებს. ხო, მაგრამ პრობლემა არის რატომ არის ეს პრობლემა? ძირითადად არის ბევრი სხვადასხვა პრობლემა, მათ შორის ასეთი, რომ მიდიხართ თქვენ მიგაქვთ განცხადება, ითხოვთ რაღაც ინფორმაციას და მაგალითად, როცა ითხოვთ, რომ მომეცით სარეგისტრაციო ნომერი, რა ნომრით გაატარეთ ეს განცხადება, როდ არ გაძლევენ ამ ნომერს. ანუ თქვენ მერე რომ მოითხოვოთ, რომ ჩემო განცხადებაზე პასუხი რატო არ მომეციო, როდის იყო განცხადება, შეუძლიათ გითხრათ. აი ამით დაწყებული. მთავარი პრობლემა რა არის, რომ იმ ვადაში არ იძლევიან პასუხს, რასაც კანონი აქვს. ეჯდება საკმაოდ ძვირიც. არა, საჯარო დაწესებულებაში. თუ სასამართლოში, ანუ ან თუ გაძლევენ ინფორმაციას, გაძლევენ დაგვიანებით. წერია დაუყოვნებლი, გაძლევენ რამდენიმე დღის შემდეგ. წერია მაქსიმუმ 10 დღის ვადაში, გაძლევენ 1 თვის შემდეგ. მეორე, ითხოვთ A ინფორმაციას, გაძლევენ B ინფორმაციას. ითხოვთ 4 ინფორმაციას, გაძლევენ 1 ინფორმაციას. აი ეს როგორ უნდა დარეგულირდეს კანონით? მოგახსენებთ და შემდგომ თქვენ თუ გაასაჩივრეთ სასამართლოში. სარჩელის შეტანისას უნდა გადაიხადოთ სახელმწიფო ბაჟი 100 ლარის ოდენობით, თუ პირველი ინსტანციის სასამართლოში ვერ მიაღწიეთ თქვენი უფლების დაცვას და ასაჩივრეთ სააპელაციო სასამართლოში, იქ უნდა გადაიხადოთ უფრო მეტი და თუ ასაჩივრეთ უზენაესში უნდა გადაიხადოთ კიდევ უფრო მეტი. გარდა ამისა, სასამართლოში დავის განხილვა შეიძლება გააგრძელდეს წელიწადზე მეტი, მაგალითად ცნობილი ერთ-ერთი სარჩელი, რეზონანსის სარჩელი, ენერგეტიკის სამინისტროს წინააღმდეგ, ეს სარჩელი იყო შეტანილი თუ არ ვცდები გასული წლის თებერვალში თუ მარტში. და დღესაც არ დამთავრებულა ჯერ კიდევ ამ სარჩელის თაობაზე საბოლოო გადაწყვეტილება სასამართლოს არ მიუღია. ესე იგი დრო და ინფორმაცია, ჩემზე კარგად მოგეხსენება თქვენ, ინფორმაცია შეიძლება უწოდოთ ჩვენ მალფუჭადი პროდუქტი. რომ თუ ის დროულად არ იქნა მიღებული, მე იმ ინფორმაციებს შეიძლება დაკარგოს ღირებულება. დიახ. სხვა თავიდან დავანებოთ იმას, რომ ინფორმაციის მიუღებლობის გამო თქვენ შეიძლება მიიღოთ ზიანი. მაგალითად, რაღაცა გარემოს უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით არ მიიღეთ ინფორმაცია, თქვენი ჯანმრთელობა შეიძლება დასიარდეს. ანუ აი ეს პრობლემა არის იქა, პრობლემებია და რა არ სრულდება დღეს კანონით. ანუ ის მოთხოვნა რომ დაუყოვნებლივ მოგცენ, ხშირად ირღვევა. 10 დღის ვადაში მოგცეთ, ხშირად ირღვევა. ინფორმაცია რომ უნდა მოგცენ და არ გაძლევენ, ამითაც ირღვევა. ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში წერია პირდაპირ, რომ ყველა საჯარო დაწესებულება ვალდებულია გამოყოს საჯარო ინფორმაციის გაცემისთვის პასუხისმგებელი პირი. და ამ პირის მინაობა უნდა იყოს გამოკრული თვალსაჩინო ადგილას. ჩვენ სპეციალურად ჩავატარეთ ეს, ასე ვთქვათ, მიკრო გამოკვლევა, ანუ 15 საჯარო დაწესებულებაში, აქ სამინისტროებიც იყო და სხვა დაწესებულებებიც, ჟურნალისტები შევიდნენ და დაიწყეს ამის ძებნა. 15-ში არც ერთში არ იყო. ანუ კანონს არ ღვევდნენ. კანონს არ ღვევდნენ. და როცა ინფორმაციას არ გაძლევენ, ამითაც კანონი ირღვევა. მერე კიდევ ერთი პრობლემა არის, რომ სანამ თქვენ სასამართლომდე მიხვალთ, დღეს კანონი თქვენ გავალდებულებთ, რომ ჯერ ზემდგომ პირთან გაასაჩივროთ. დიახ. და შემდგომ წახვიდეთ სასამართლოში. იმ ზემდგომმა პირმა შეიძლება ერთი თვე გაგიჭიროთ პასუხის მოწმობა. ამ შემთხვევაში პასუხი არის რაღაც საუბრობენ ხოლმე კომერციულ საიდუმლოებებს და ამ საბაბით არის. ჩვენ ვამბობთ ასე, ჯერ ერთი. ის რომ ინფორმაციის გაცემაზე პასუხისმგებელი მხოლოდ ეს პირი უნდა იყოს, ვიც არის დანიშნული და მას ზემდგომი არ უნდა ჰყავდეს. ანუ ამ პირის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, არასწორი გადაწყვეტილება თუ უმოქმედობა უნდა გასაჩივრდეს მხოლოდ სასამართლოში. ეს ერთი. მეორე. თუ პირმა დაარღვია კანონის მოთხოვნა, არ მოგცათ ინფორმაცია, მოგცათ დაგვიანებით ინფორმაცია. უნდა იყოს დაწესებული ჯარიმა. ჩვენ ვამბობთ ასე, რომ პირველ შემთხვევაში ერთი თვის ხელფასის ოდენობით, მისი ხელფასის ოდენობით და მეორე შემთხვევაში, თუ განმეორდა მეორე თუ მესამე შემთხვევაში, უკვე ხელფასის ორმაგი ოდენობით. ანუ პირდაპირ ჯიბეზე უნდა ურტყამდეს ესა. ახლა როდესაც მას ის დაკარგავს ინფორმაციის გაუცემლობისთვის ერთი თვის ხელფასს, ალბათ კარგად დაფიქრდება მეორედაც
დაარღვიოს კანონი თუ. ბატონო ვახტანგ, მე მინდა თქვენივე სიტყვები გაგახსენოთ. მართალია კანონში არსებული ნორმები არ შეცვლია, ეს თქვენ ერთ-ერთ შეხვედრაზე განაცხადეთ ამასთანავე, მაგრამ მოხდა მათი არასწორი ინტერპრეტაცია სახელმწიფოს მხრიდან. ანუ ის რაც რამდენიმე წლის წინ ღია ინფორმაციად მიიჩნეოდა, დღეს ან კომერციულ ან პირად საიდუმლოებად იქცა. აი რა გარანტიაა, რომ თუნდაც რომ მიიღონ თქვენი პაკეტი ისე როგორც ის გაქვთ წარმოდგენილი, იგივეს არ გააკეთებენ და ანუ თუ გაქვთ ისეთი მექანიზმები ჩადებული, რაც ამ ინტერპრეტირებას ძირითადად რას ეხება ხოლმე ეს, როცა ამბობენ პირადი საიდუმლოება არის ან კომერციული საიდუმლოებაა. პირად საიდუმლოებას ეუბნებიან ინფორმაციის მომთხოვს, მაშინ როდესაც ისინი ითხოვენ საჯარო მოსამსახურის ხელფასის ოდენობის თაობაზე ცნობას. რამდენი აქვს ხელფასია? და მეორე, იგივე ენგურჰესთან დაკავშირებით ასეთი პასუხები მიიღო ლაშა ტულუშმა რამდენადაც. აი ხო კომერციულ საიდუმლოებას. ან მეორე, როდესაც საჯარო დაწესებულება დებს ვიღაცასთან ხელშეკრულებას, აი ეუბნებიან რომ ეს არის კომერციული საიდუმლოება. ახლა ჩვენი პასუხი ამაზე როგორია? ხელფასი არ შეიძლება იყოს გასაიდუმლოებული საჯარო მოსამსახურისა, იმიტომ რომ ამ ხელფასს მათ ჩვენ ვუხდით, თქვენ და მე, ჩვენი გადასახადებით. ჩვენ მიერ არიან ისინი დაქირავებული. აბა წარმოვიდგინოთ, შეიძლება დამქირავებელს დაუმალო დაქირავებულის ხელფასი. ხელფასი ხომ დამქირავებელია წერს მას. ანუ ეს აბსურდია. ამიტომ იმ ნაწილში სადაც წერია ინფორმაციის გამჭვირვალობა ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში, ჩვენ წერთ, რომ საჯარო მოსამსახურის ხელფასი არ შეიძლება მიეკუთვნოს რომელიმე სახის საიდუმლოებას. ესე მეორე. რაც შეეხება ახლა ხელშეკრულებებს. საჯარო დაწესებულებები არ წარმოადგენენ ეკონომიკურ სუბიექტს, მეწარმე სუბიექტს. კომერციული საიდუმლოება შეიძლება ჰქონდეს მეწარმე სუბიექტს, მაგრამ როდესაც ხდება ურთიერთობა ადმინისტრაციულ ორგანოსა და მეწარმე სუბიექტს შორის, აქ უკვე აღარ შეიძლება არსებობდეს ეს კონტრაქტი არ შეიძლება იყოს კომერციული საიდუმლოება. კონტრაქტის პირობები არ შეიძლება იყოს კომერციული საიდუმლოება, რადგან თუ ეს საიდუმლოება იქნა, ამან შეიძლება გავლენა მოახდინოს ბაზარზე, კონკურენციის პირობებზე და ასევე დაგვიმალონ თქვენ და მე განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს ხელშეკრულება არის ეგრეთ წოდებული პირდაპირი მოსახურების პირდაპირი შესყიდვის ხელშეკრულება, დაგვიმალონ ჩვენ ის, რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ. უნდა ვიცოდეთ იმისათვის, რომ გამოვიტანოთ დასკვნები, ეს ადმინისტრაციული ორგანო ჩვენი ინტერესების მიხედვით მოქმედებს თუ რაიმე სხვა ინტერესებით. ამიტომ ახლა პირდაპირ იწერება, რომ ადმინისტრაციული ორგანოს, ადმინისტრაციულ სამართლებრივი თუ კერძო სამართლებრივი ხელშეკრულება არ შეიძლება არ წარმოადგენს კომერციულ საიდუმლოებას. ხა იქ ენგურხესთან როგორ მოხდა? ენგურხესთან ის ვინც იყო კონტრაქტორი, ის რუსული კომპანია. იმან მოითხოვაო, რომ ამ კონტრაქტისთვის მიგვენიჭებინა კომერციული საიდუმლოს სტატუსია. აი ამ მოტივით გაასაიდო. მაგრამ ბატონო ვახტანგ, რამდენად მოუნდება ხელისუფლებას აი ასეთი პაკეტი მიიღოს? იმიტომ აქ დგება ერთი საშიშროება, ხომ არ ეწევა ამ პაკეტს იგივე ბედი, რაც თქვენს მიერ მომზადებულ, მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებებს ეწია, როდესაც ხელისუფლებამ დადო თავისი ვარიანტი და საერთოდ არ გაითვალისწინა ის თუ რა იყო თქვენს მიერ მომზადებულ ცვლილებებში. იცით რა არის, აქ იმდენად კონკრეტული საკითხებია, მაგალითად ხელფასი რატომ უნდა იყოს დამალული? ხომ უნდა თქვას ხელისუფლებამ პასუხი? რა არის ის არგუმენტი, რომელზეც დაყრდნობითაც შეუძლიათ თქვან, რომ ხელფასი არ არის საჯარო ინფორმაცია, არ არის ღია ინფორმაცია. ხელფასი შედგება, მოდი თქვათ ასე, სულ ცოტა ორი კომპონენტისაგან. ერთი არის თანამდებობრივი სარგო, რაც გაწერილი არის ნორმატიული აქტით. ანუ მაგალითად პარლამენტის წევრის ხელფასი კანონით არის დადგენილი. მოსამართლის ხელფასი მე თანამდებობრივი სარგო კანონით არის დადგენილი. საჯარო მოსამსახურეებისა პრეზიდენტის ბრძანებულებით. ანუ თუ ამ თანამდებობაზე ხართ თქვენ, თქვენი თანამდებობრივი სარგო არის ამდენი. მაგრამ ხელფასის მეორე ნაწილი გახლავთ პრემია. პრემია კანონით არ არის დადგენილი. პრემიის ოდენობას განსაზღვრავს დაწესებულების ხელმძღვანელი. იმ ადმინისტრაციული ორგანოს ხელმძღვანელი. აი ამას უმალავენ საზოგადოებას. და რამდენადაც მე ვიცი, ისევ ჟურნალისტებისგან, ხშირად პრემიის ოდენობა, ყოველთვიური პრემიის ოდენობა ზოგჯერ 10ჯერ და 20ჯერ აღემატება თანამდებობრივ სარგოს. ეს საზოგადოებამ უნდა იცოდეს. და მათ უნდა გითხრან, რატომ მალავენ ამას. გამიგეთ? ანუ იმედი გაქვთ, რომ ამ საკითხების კონკრეტულობის გამო ხელისუფლებას გაუჭირდება უარის თქმა? ან თუ ის მაინც უარს იტყვის, საზოგადოება მე ვფიქრობ, სწორ დასკვნას გააკეთებს, რას უმალავენ მას. გასაგებია. დიდი მადლობა.
ჩვენი სტუმარი იყო ვახტანგ ხმალაძე, დღეს ამით გემშვიდობებით ხვალ 10-ზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით.